გამარჯობათ. $1,000,000-იანი სახლი, $1000 რომ იყიდოთ, ხომ გაგიხარდებათ, ხომ არ იტირებთ, ფული დავკარგეო. მაგრამ თუ მილიონს გადაიხდით და შედეგად მხოლოდ დაპირებებს მიიღებთ, რა თქმა უნდა, ეს სულ სხვა განცდა იქნება. დრო არის ღვთისგან ნაჩუქარი კაპიტალი და უფალს ის ჩვენთვის ტყუილად არ უჩუქებია. როგორც ყველა სხვა კაპიტალი, მაგალითად ჯანმრთელობა, რაიმე ნიჭი, სილამაზე, რესურსები შეიძლება დაიხარჯოს და შეიძლება გაიფლანგოს. ზუსტად ასევე დროც შეიძლება დაიხარჯოს და შეიძლება გაიფლანგოს. როგორ მივხვდეთ, ვხარჯავთ დროს თუ ვფლანგავთ? ნოსტალგია, წარსულის მონატრება, ეს ყოფილა დაკარგული დროის სინდრომი. თუ წარსულს მისტირი ხართ, ესე იგი წარსული გაფლანგეთ. თუ ცდილობთ აწმყო შეაკავოთ, დრო თითქოს გააჩეროთ, ესე იგი აწმყოს ფლანგავთ. არ არსებობს ადამიანი სასუფევლისთვის შრომობდეს და ენატრებოდეს თავისი ცხოვრების ის პერიოდი, როცა სინამდვილეში ობიექტურად მხოლოდ იტანჯებოდა. დროში მოღვაწე ადამიანი შეიძლება შევადაროთ ოქროს მაძიებელს, რომელიც გათენებიდან დაღამებამდე ჭუჭყსა და ტალახში შრომობს, რომ ოქროს მარცვლები, ოქროს ზოდები იპოვოს. მაგრამ თუ იპოვა საღამოთი სახლში დაბრუნებისას, არ გაახსენდება არც ის შრომა, არც ის ტალახი, რადგან გამდიდრდა, რასაც ეძებდა, ის იპოვა. ოქროს მაძიებლის ოქრო არის მადლი, სამება ღმერთის ენერგია, რომელიც დროში ჩვენ ხრწნად სამყაროში, როგორც ტალახში, შრომით მოიპოვება. ადამიანის სამქვეყნიურ ცხოვრებას აქვს თავისი მიზანი, თავისი დანიშნულება, ღვთისგან მიცემული დანიშნულება. და ეს დანიშნულება ყველანაირ დროს აღემატება, რადგან მარადისობას უკავშირდება. ანუ მცირე დროით ჩვენ დიდ დროს კი არ უნდა ვიძენდეთ, არამედ მარადისობას. ამ ქვეყნიური ცხოვრების ნამდვილი მიზანია განწმენდა, მოღვაწეობა, მადლის მოხვეჭა, განღმრთობა, სასუფევლისთვის მომზადება. ალბათობა არ არსებობს, რომ ადამიანმა ეს გააკეთოს და შემდეგ ნოსტალგიამ დატანჯოს. დროის ხარჯზე რომ მარადილს ვიძენდეთ, წარსულს არ გავეტირებოდით. მაგრამ რადგან ცოდვილი გონება მომავალს, სასუფეველს ვერ ხედავს ხოლმე, ამიტომ უნებურად წარსულისკენ იყურება, რომ ინუგეშოს. თუ გინდათ, რომ 10, 20, 50 წლის შემდეგ აი ეს დღევანდელი დღე არ გენატრებოდეთ. დღეს უნდა იმოღვაწეოთ, დღეის გასაკეთებელი დღეს უნდა გააკეთოთ. დღეს უნდა ილოცოთ, დღეს უნდა იმარხულოთ, დღეს უნდა აპატიოთ, დღეს უნდა გასცეთ მოწყალება და ასე შემდეგ. დრო შეიძლება შევადაროთ თქვენს ანგარიშზე არსებულ რაიმე თანხას. ზოგს 10,000 უდევს ანგარიშზე, ზოგს 30,000 და ყოველ დღე თითო დღე ეჭრება. თუ ფულს, დროს სისტემატიურად კარგავთ და სამაგიეროდ ვერაფერს იძენთ, რა თქმა უნდა, თქვენი კაპიტალი მოგენატრებათ და ნოსტალგია შეგაწუხებთ. მაგრამ თუ თანხა გეჭრებათ და ყოველ ჯერზე მოდის კურიერი და მოაქვს რაღაც ძალიან ძვირფასი და ძალიან კარგი, გაცილებით უფრო ძვირიანი, ვიდრე თქვენ გადაიხადეთ, მაშინ რა თქმა უნდა, თქვენი ფული არ მოგენატრებათ, თქვენი დრო არ მოგენატრებათ, რადგან უმჯობესი შეიძინეთ. დრო არის უძვირფასესი, ერთჯერადი რესურსი. ამიტომ დროის ფლანგვა, დროით თამაში არ შეიძლება და დროით კიდევ უფრო ძვირფასი რამ უნდა შევიძინოთ. ვინც დროს ისე ხარჯავს, როგორც უნდა ხარჯავდეს, მოღვაწეობაზე, სულის განწმენდაზე, სათნოებებით გამდიდრებაზე, ღმერთთან დაახლოებაზე, შემდეგ ნოსტალგიით აღარ იტანჯება და ამ სასჯელისგანაც თავისუფალია. ნოსტალგია არის სასჯელი იმათვის, ვინც მარადისობაზე ნაკლებად ფიქრობდა, ან საერთოდ არ ფიქრობდა. ნოსტალგია სრული ძალით ადამიანს აწვება გარდაცვალების შემდეგ.
თუ ადამიანმა ცხონება დაკარგა, სასუფეველი თუ დაკარგა, გადაიქცევა ყოველწამიერ და მარადიულ დანანებად. ეს უკვე სხვა კატეგორიის ნოსტალგიაა, სულ სხვა სასჯელია. განცდა გააზრება იმისა, რომ არაფრის გამო ყველაფერი დაკარგე და ვეღარასოდეს დაიბრუნებ. ნოსტალგია არის მწუხარება დანაკარგზე, მაგრამ თუ დრო, რომელსაც ისედაც დავკარგავდი, ისედაც გამომეცლებოდა მეცხოვნებისთვის ღმერთთან დაბრუნებაზე, მარადიულ სიხარულში დამკვიდრებაზე დავხარჯე, მაშინ უკვე აღარ არსებობს არანაირი დანაკარგი, არამედ არაპროპორციულად ძვირფასი შენაძენი. ასეთი ადამიანი უკან აღარ იყურება, რადგან წინ ხედავს დიდ და უსასრულო მარადისობას. ღმერთო გაგახაროთ.